ჩვენ არ ვცხოვრობთ ამ სამყაროში, შემიაწროთ. სამყარო ცხოვრობს ჩვენში.
ჩემი აზრით, კაცობრიობას გარდატეხის ასაკი აქვს. და მე ვთვლი, რომ ეს დრო არის ძალიან საინტერესო ერთისმხრივ, ძალიან სასიამოვნო პირადად ჩემთვის და ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვთვლი, რომ ეს არის პრივილეგია და დიდი პატივი, რომ ვცხოვრობ ამ ეპოქაში. ინფორმაციული ეპოქა, ეგრეთ წოდებული, მგონი დამთავრდა უკვე დიდი ხანია. და დაიწყო ტრანსფორმაციის ეპოქა. და მე ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთ ამ ტრანსფორმაციის ეპოქის ერთ-ერთ კვირა დღეს ჩვენ ერთად აქ შევიკრიბეთ და ერთად ვართ. Thank you.
Where are you, my sweet and tender guest? We must continue the way along the river. I'm giving you my heart, but you can see just chest. Clean your views, then I can become the giver. Undress me and let's learn together waterfall flight and listen the whisper of shamans. Silence, dear, tell me the truth. I need my real name so badly, 'cause I see the world reborn once again. And I will too, maybe. Ooh.
anywhere. You can be my body, show me how to dance. I'm ready for study. Love is everything. Fear makes just sights. Nobody's here, but you can see these lights. You are everywhere. You are in my body. Can you feel my hands? Yes, I did my part. Სილამაზე არ არის განკენებული ყველასათვის ობიექტურიც ნება. ჩემი აზრით. სილამაზის აღქმა ალბათ დამოკიდებულია მხოლოდ იმ დამკვირვებელზე, ვისი მდგომარეობა, შინაგან მდგომარეობა აღიქვამს ამ სილამაზეს მხოლოდ. და ალბათ ვინც ყველაფერში ხედავს სილამაზეს, შესაბამისად მისი ცხოვრება და რეალობა მსგავსი ხდება იმ სილამაზისა, რასაც აღიქვამს თვითონ. ამ თემასთან დაკავშირებით ყოველთვის მახსენდება ერთი გამონათქვამი, რომელმაც თქვა ჯიბრან ჰალილ ჯიბრანმა, რუსულად მახსოვს კარგად. Мы живем, чтобы открыть красоту. Все прочее — разновидность ожиданий. Мы ведь так любим. სიცარიელის მეშუაში ვარ, გადავწდი მზღვარს, ტომიც ჩამორჩა გადამთიელის. მშვენიერების დღე დგება მაშინ, როცა წარსული დარჩება წარსულს. Ahar isurwe klawi hats gakhde da ar atswale momavlis marshruts. Yeah.
ადრე შეიძლება ეხლაც არიან არ ვიცი სადაც კი არა ისინი ძალიან ბევრს იცინობდნენ და არ ქონდა მნიშვნელობა რა მიხდებოდა სასაცილო თუ არ ხდებოდა სასაცილო მაინც ძალიან ბევრს იცინობდნენ და იმისათვის რომ დილიდან დამოხტულიყვნენ პოზიტიური ენერგიით და ვიბრაციით რათა მთელი დღე წარმართულიყო შესაბამისად ნათქვამია რომ თუ სიხარულს და სიამოვნებას აქვს მიზეზი, შეიძლება ის გაგრძელდეს ძალიან დიდხანს. მაგრამ თუ სიამოვნებას და სიხარულს არ აქვს მიზეზი, ის გაგრძელდება სამუდამოდ. ჩვენ კი დავკრავთ. Your time, believing that you are nation, and never try to get high. Be silent like a blue ocean, be shiny like a dark star. Shut eyes and your emotions, and you will see who you are. სადაც მინდორში მარტო ყველა თავის მინდორში და ისეთი მინდორია სადაც რაღაცა უნდა დავთესოთ და მე მოვიმკოთ წარმოვიდგინოთ რომ ეს სიმბოლურად ეს მინდორი იქნება ჩვენი ცხოვრება და ჩვენ ამ ცხოვრებაში როცა მაგალითად დავთესთ ფიქრს საკუთარ ფიქრს მოვიმკით ქმედებას რასაც ფიქრობთ, ვაკეთებთ. როცა მოვიმკით ქმედებას, ვთესთ ჩვევას. ხოსე, საკუთარ ჩვევას. როცა ვთესთ ჩვევას, მერე მოვიმკით საკუთარ ხასიათს. როცა დავთესთ საკუთარ ხასიათს, მოვიმკით ჩვენ ბედისწერას. ეგრეა ძალიან მარტივად. ასე რომ რასაც ვიფიქრებთ, რასაც ვფიქრობთ, ის ხდება მერე ჩვენი რეალობა და ჩვენი ყოფა. ასე რომ მაინც ყველაფერი არჩევანში არა, რას ვიფიქრებთ. ასე რომ გავაკეთოთ არჩევანი. Thank you.
რაღაც მშვენიერი ხდება მაგრამ არ ვიცი რა ჩემი პრობლემები ჰაერის ფერია უკვე ზედ გახართ და წინას წარიცით რაც მე კი არ მინდა არ მინდა მასობრივ ძილში ვდუღდე ცაზე რაც წერია ნათლად გითხულო ცეცხლში დავდივა მაგრამ ამჩნევ აღარ დნები ბინდის ფერი უკან დარჩა ქალაქს ისევ მართავენ ჭკვიანი კუდრები შენ მოიწყენ შვიდათ ელოდე ისფერ ბავშვებს იმედი ნუ გაქვს წითელ მწერებთან ერთად მომავლის სჯობს მეზოეს შეასწავლო მედიტაცია სიყვარული კი სნეულ ტვინებს ვისით წაშლი რაღაც მშვენიერი ხდება ჩემი პრობლემები ჰაერის ფერია უკვე
ნახებს ად არის ღმერთი, ესე უთხრა იმპერატორმა. მე შენ მოგცემ იმაზე მეც, ვიდრე შენ წარმოგიდგენია, რომ შენ მე შემილია შენ მოგცე. საპასუხოდ ბრძანკაცმა უპასუხა, რომ კარგიო, მაგრამ ჯერ შენ მანახე, სად არ არის ღმერთი. და მე შენ მოგცემ ასჯერ უფრო მეც, ვიდრე შენ შეგილი წარმოიდგენ. ზის ის წერვალზე ორი უცნობი ერთს ქვა უყრია მეორეს წყალი ამ დროს კი ცაზე და მასზე მაღლა ჩანს კრიდნენ ნათობნი და იქონ თვარებს ქვას გადაევლო ნათობთა ვერცხლი და გაანათა მწყურვალე წყალი იქ კი კვლავ ზიან ორი უცნობი ამ დუმარებით აფრთხილენ ჰაერს ის მოდა მხოლოდ ფრთების შრიალი ჩრდილოეთელი ქარების გამო და ახლა ხვდები რას ვხედავ ამ წამს სველი ქვის გარდა ისინი ორნი ჩემს გვერდით წვანი Artistic sky telling a story about love and daily sorrow. Free wind went through my deadly body. I changed my mind. Solutions what you're looking for in other concepts. Just searching you. And you will find. And you will find.